ამდენი ქვეყანავე გამოვიარე და ჩამოგიტანე. ისედაც უთით რომ მოიგებ, მაგრამ ისედაც უფრო მოდი, მოიწოდე დამბურთვა ჩამოიარა ყველა რა. საქართველო, მე უკრაინა, ბელორუსია და მე ჩამოვიდა ლიტვაში და აი გებატონო. დავა მონძოდეთ. ეხლა წარმოვაქაროთ. ვისაც? საქართველოს და აქეთ გამოდი რომ ყველა გამოჩნდეს. უკრაინაში მიდი ვად ვისაც? მოკლედ დაიმოხდა სიყვარულის და წარმატების სურვილი. ეს ძიმია, ის ვაკვა ვაგინო ერთერთი გამოული. ერთი ჩოლა უკრა ეკრანზე არ შეხვიდა. Thank you.